აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის სამინისტროსა და ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ფერიის საჯარო სკოლას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმს ხელი აფხაზეთის იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის მინისტრმა გიორგი ძიგუამ და ფერიის საჯარო სკოლის დირექტორმა ლეილა დუმბაძემ მოაწერეს. მხარეებმა განიხილეს არაერთი ინიციატივა, მათ შორის სამოქალაქო განათლების გაძლიერება, ახალგაზრდებისთვის თემატური ტრენინგებისა და შეხვედრების ორგანიზება, კულტურულ-ისტორიული პროექტების განხორციელება და ქართულ-აფხაზური ერთობის შესახებ ცნობიერების ამაღლება. მემორანდუმი ითვალისწინებს თანამშრომლობას. ვფიქრობ, ეს ურთიერთობები, რომლებიც აი ფერიაში არის, ეს ისტორია, რომლებიც მათ აქვს, ეს დაგვეხმარება ჩვენ იმაში, რომ მშვიდობიანად ვიარსებოთ როგორც აფხაზებმა, ქართველებმა ერთად. მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს ურთიერთთანამშრომლობას პროექტების დამზადებაში, ერთობლივად შეთანხმებულ ახალი ინიციატივების ურთიერთშეთანხმებით ერთიანად მოვამზადებდით მოსწავლეებს მეტი ცნობიერების ამაღლების მიზნით, მოსწავლეებთან მეტი სიახლეების დაგეგმვის მიზნით. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა და მოხარულები ვართ, რომ ეს ურთიერთშეთანხმების მემორანდუმი გაფორმდა.